Vera Ivanishvili's exclusive interview Imedis Faktorshi. Rogoria ukanonod mopovebuli da mravaljer gadamontazhebuli saubrebis realuri shinaarsi. Rodis daiqo natsmozdraoba Mukharis tsilis tsamebis da sheuraqopis kampania ojakhis tsinaamdeg. Dges vindgas bullingis da psikhologiuri terroris ukan. Ai, es video ekha rats tevepirvelma gaaked. Ამჯერად რა მიზანი აქვს ფარული ჩანაწერების ფაბრიკაციას, რატომ დაემთხვა მასალის გასაჯეროება, პოლიტიკური მოლაპარაკების განახლებას და არჩევნების შესახებ ეუთოს საბოლოო პოზიტიური დასკვნის გამოქვეყნებას. საზოგადოება ბულინგის და ფსიქოლოგიური ტერორის წინააღმდეგ იმედის სტუდიაში მამუკა მდინარაძე, რობერტ სტურუა, ზაზა შათირიშვილი, ვიქტორ სანიკიძე, ნიკუშა შენგელაია, დეკანოზი ალექსანდრე გალდავა, ასევე მედიის წარმომადგენლები, ანალიტიკოსები, სხვადასხვა სფეროს სპეციალისტები. გაიგეთ როგორია ხალხის ვერდიქტი. იმედის ფაქტორი დღეს 22 საათზე.